ვიცის ჯიტხომე ხო რამე თუნდაც ხანია ხალხი აა ცალენესთან ეს ახლა შეიძლება ასე რომ მივდივარ სკოლაში ვიფხაით არ გამოგყვება უყურე რანაირად გვექცევიან უყურეთ. აი შავაშვით პაპუნა ეს უკვე ჩვენზე მოქმედებს რანაირად იქცევით? აღძელებს რომ ლაპარაკებით თქვენა. მე რა ამდენი ვართ. რამდენი ხანია არ ყოფნიფარ სკოლაში ეს? აი პარასკევიდან სკოლაში აღარ დავდივარ. რა რა მოგიწერით, აბა გვითხარით. ბევრი. რა მოგიწერით. შენ თუ მიყავ მეც გიღებ. ხათა მიყი არ არის პრობლემა. გადაგიღებ რომ ასე იქცევი. ახლა მე სკოლაში მივდივარ და უყურე. რამხელა კამერა? რაც მეკითხონ ახლა. სოც მუშაკები, აი არ მოხდება არაფერი. ვდგავარ ჩაულობა. სკოლაში ვერ მივდივარ და ხა თქვენი მეკითხებით. ახლა იყო ხო გამოკითხები. ესა უბრალოდ სოც მუშაკებს მაგალითად. სოც მუშაკები გდადიან და ჩაულებრათ ესაუბრები თუ რამე გვინდა. უყურე სკოლაში მიდიარ და რანაირად გვექცევიან ამდენი ტელევიზია უყურეთ. აგარ თქვენია ძე ეგ. აი უყურეთ, უყურეთ ამდენი ტელევიზიები არიან და რანაირად გვექცევიან. აი ამდენი ტელევიზია რომ მოყვება, აი ასე. აი ასეთ განვითარებაში ვარ ჩვენ. უყურე. ჩვენზე ხომ მოხმედა შენ? მაგა ხოცხელები არ აინტერესებს. ვისი მედი აინტერესებს დამატ, კაი რა. რა ბეძი მელაპარაკები? ამოდი. ამოდი ახლა თქვენ.